საქართველოს სტუდენტური პარლამენტის 2022-2023 წლის შემაჯამებელი კონფერენცია პროფკავშირების კულტურის ცენტრში გაიმართა. ღონისძიების მონაწილეებმა განხორციელებული საქმიანობისა და დაგეგმილი პროექტების შესახებ ანგარიში წარადგინეს. აღსანიშნავია, რომ საქართველოს საპატრიარქოს საზოგადოებასთან ურთიერთობის სამსახური 2019 წლიდან თანამშრომლობს საქართველოს სტუდენტურ პარლამენტთან და ახალგაზრდებთან ერთად სხვადასხვა პროექტებში აქტიურად მონაწილეობს. შემაჯამებელ კონფერენციას საქართველოს საპატრიარქოს საზოგადოებასთან ურთიერთობის სამსახურის ხელმძღვანელი დეკანოზი ანდრია ჯაღმაიძე, სხვასასულიერო პირები, სტუდენტები და მოწვეული სტუმრები ესწრებოდნენ. დასკვნით ღონისძიებაზე სიტყვით გამოვიდა სტუდენტური პარლამენტის 4 ვიცე-პრემიერი და დამსწრე საზოგადოებას გუნდის წევრები წარუდგინა. ღონისძიების ფარგლებში სტუდენტური პარლამენტის წევრებს სხვადასხვა პროექტებში აქტიურად მონაწილეობისთვის დიპლომები გადაეცათ. გაიმართა 2022-2023 წლის სემესტრის შემაჯამებელი ღონისძიება, რომლის ფარგლებშიც ახალგაზრდებმა მოწვეულ სპიკერებთან ერთად შეაჯამეს მიმდინარე სასწავლო პერიოდი. ჩვენ წლების განმავლობაში ვადევნებ თვალს და ჩართული ვართ ახალგაზრდური პარლამენტის საქმიანობაში. გაცილებით აქტიური იყო ის პერიოდი, როდესაც ბანაკებთან ჰქონდა შეხება და მიგვაჩნია, რომ ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი ახალგაზრდები. აქ ყალიბდებიან როგორც სახელმწიფოზე ზრუნველი და ამხრივ მოაზროვნე ადამიანები. ბევრია საინტერესო პროექტები, რომელსაც ისინი ახორციელებენ. მათ ცხოვრებაში ეს არის პერიოდი, როდესაც ისინი საზოგადოებაში იწყებენ თავისი ადგილის დამკვიდრებას და ეს საქმიანი ნაბიჯი ძალიან მნიშვნელოვანი საფუძველი იქნება მათ შემდგომ ცხოვრებაში. და ასევე ფიქრობ, რომ ეკლესია როგორც უმნიშვნელოვანესი კომპონენტი ჩვენი საზოგადოებრივი ცნობიერებისა, როგორც სახელმწიფოს მუდმივად საქართველოს სახელმწიფოებრიობის მხარდამჭერი დამხრივ ძალიან დიდი გამოცდილების მქონე, მნიშვნელოვანია, რომ ჩართული იყოს ამ პროცესებში და ახალგაზრდები თვალს ადევნებდნენ ეკლესიის საქმიანობას ამ კუთხით. ამიტომ აი ძალიან მოხარული ვარ და მუდმივად მხარს უჭერთ ასეთ აქტივობებს. დღიდან ჩვენი სამსახური საზოგადოებასთან ურთიერთობის სამსახურის შექმნისა ჩვენ თანამშრომლობთ ამ ორგანიზაციასთან, რომელიც აერთიანებს 5000-მდე მოზარდს და სტუდენტს, ახალგაზრდას და უკვე ეს ამ ახალგაზრდათა რაოდენობა ბევრად იზრდება. ძალიან დიდი აქტივობები აქვთ. სტუდენტური პარლამენტი ესე ქვია და ესენი არიან ახალგაზრდები, რომელთაც სურვილი აქვს, რომ შემდგომში სახელმწიფო სამსახურში ჩადგნენ. ამიტომ ჩვენ ჩვენი მხრიდან ძალიან დიდ მნიშვნელობას ვანიჭებთ მათთან კომუნიკაციას, ვინაიდან ვფიქრობთ, რომ სახელმწიფოში მსახურება, იგივე მოყვასის მსახურება და მოყვასის მსახურება კიდე ჩვენი, ესე ვთქვათ, ჩვენი სიტყვა ამ კუთხით ძალიან მნიშვნელოვანია მოზარდებისთვის. და უკვე აი დღემდე 2019 წლიდან ძალიან ბევრი ინტენსიური შეხვედრა გვაქვს მოზარდებთან, ეს არის ბანაკებში, ეს არის მაღონიძებებში ჩვენი მონაწილეობა. დღეს ძალიან მნიშვნელოვანი დღეა, იმიტომ რომ საქართველოს სტუდენტური პარლამენტის კონფერენცია ნამდვილად შედგა. 2000-ზე მეტი ახალგაზრდა დღეს აქ შეკრებილია და წარმოადგენს საქართველოს სტუდენტურ პარლამენტს. ახალგაზრდები ძალიან ბევრ აქტივობებში იყვნენ ჩართული, არამხოლოდ ამ სემესტრის წლების განმავლობაშიც. მათ ჩაატარეს შეხვედრები პარლამენტში, წარადგინეს კანონპროექტები, მიიღეს მონაწილეობა ბანაკებში, სხვადასხვა უამრავ აქტივობებში. სწორედ ამ განვლილი გამოცდილებისა და წარმატებული დღეების აღსანიშნავად მათი შრომა დღეს დაფასდა და ჩვენი ორგანიზაცია მათ დიპლომებით დააჯილდოვებს. ორგანიზაციის დახმარებით სტუდენტებისა და მოსწავლეების დიდი მონდომებით შევძელით საკუთარი დასახული მიზნის განხორციელება, რაც გულისხმობს იმას, რომ ბევრი ცნობიერების სასამაღლებელი შეხვედრის ჩატარების შედეგად ჩვენი მიზანი მიღწეული იქნა, ანუ აბამაღლეთ სტუდენტებისა და მოსწავლეების ცნობიერება სხვადასხვა საკითხებში.